როგორ გგონია, რატომ აღიზიანებს ძველ თაობას ახალი თაობა? ალბათ განსხვავებულ დროში დაიბადნენ, განსხვავებული მენტალიტეტით დაიბადნენ და რაც ალბათ მაშინ მაგათთვის ხელმიუწვდომელი იყო, ჩვენთვის ხელმისაწვდომია და რაღაცნაირად ამ ახალიბას ვერ ეგუებიან. გქონია ინტერესთა კონფლიქტი ძველი თაობის წარმომადგენელ? ძალიან ბევრჯერ. მაგალითად რომ მოგვიყვე? აი თუნდაც ჩაცმულობაზე იციან, აი ძალიან რაღაცა სადმე რომ მიდიხარ გასართავად და ცოტა გვიან მიდიხარ, აი ესეთ მწვრილმანებზე, იმიტომ რომ მაგათ თაობაში ეს გართობა და აი ძალიან უცხო იყო და რაღაცნაირად შეუჩვეულები არიან, რომ ჩვენთვისაც არ შეიძლება. არის რამე, რაც შენ გაღიზიანებს ძველი თაობის წარმომადგენლებში? აი თუნდაც ეს, რომ ყველაფერზე შენიშვნას გაძლევენ და რაღაც ყველაფერი გონია რომ იციან. ეს შენიშვნები სამართლიანია ხოლმე შენი აზრით? იცი რა, შეიძლება ზოგჯერ იყოს ხოლმე, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში აი ესეთი რაც ჩამოვთვალე, მაგ შემთხვევაში არა.